ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში საჭირო დოკუმენტაცია ასევე შემოიტანა მოძრაობამ სამართლიანი საქართველოსთვის. დღეს მოძრაობა სამართლიანმა საქართველომ შემოიტანა სია, პარტიული სია და მაჟორიტარული სია. სიის პირველი ნომერი მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის არის ქალბატონი თამარ ჯუღელი, ჩემი სახით. პირველი სამეული სიის წარმოდგენილი ვართ დღეს, ბატონი კონსტანტინე ფორჩხიძე და ბატონი ფარხად მუსაევი. ჩვენ გავითვალისწინეთ ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების მდგომარეობა და ამიტომ ჩავწვით აზერბაიჯანული მოსახლეობის წარმომადგენელი. საარჩევნო სუბიექტებმა საჭირო დოკუმენტაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ხვალ 6 საათამდე უნდა წარმოადგინონ ცენტრალური საარჩევნო კომისია. რეგისტრაციის ტექნიკურ პროცედურას 6 სექტემბერს დაასრულებს და უკვე ამის შემდეგ გახდება საჯარო პარტიული სიები და მაჟორიტარ კანდიდატთა ვინაობა. რაც შეეხება საჭირო დოკუმენტაციას, გეტყვით, რომ პარტიული სიების წარმომადგენლებმა უნდა წარმოადგინონ სპეციალური ბლანკები, რაც შეეხება მაჟორიტარებს, მათ უნდა წარმოადგინონ ცნობა ნარკოლოგიური შემოწმებიდან და განაცხადში უნდა იყოს მითითებული ესა თუ ის მაჟორიტარი, რომელ საარჩევნო ოლქშია წარდგენილი. ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან ქეთი ხიდიშელი საუბრობდა პირდაპირ.